Ოცდახუთ ნოემბერს დაწყებული ნარინჯისფერი კამპანია გენდერული ძალადობის წინააღმდეგ 10 დეკემბერს ადამიანის უფლებათა დაცვის საერთაშორისო დღეს დასრულდა. კვირელის ბორჯომში სხვადასხვა ღონისძიებები მიეძღვნა. დასკვნითი შეხვედრა გუშინ ბორჯომის მუნიციპალიტეტის მერიის ორგანიზებით მოიწყო. შეხვედრას მოწვეული სტუმრები და მუნიციპალიტეტის მასშტაბით საჯარო სკოლებიდან პედაგოგები და მოსწავლეები ესწრებოდნენ. Დღეს ჩვენ გვქონდა ღონისძიება შეხვედრა უფროს კლასელებთან, ბორჯომის მუნიციპალიტეტის სკოლების ბავშვებთან, დირექტორებთან, სკოლის დირექტორებთან. მათ ვაჩვენეთ დოკუმენტური ფილმი ქალების ძალადობაზე. იყო დისკუსია, აქტიურად ჩაერთნენ დისკუსიაში უფროს კლასელები, დააფიქსირეს თავიანთი აზრი და პოზიცია. ასევე მოწვეული ყავდა ცნობილი ადამიანები. ასეთი ღონისძიებებით, ლექციებით, ტრენინგებით ვამაღლებთ ცნობადობას ქალთა მიმართ ძალადობასთან დაკავშირებით, რა რეგულაციები არის საკანონმდებლო დონეზე, რა უნდა გააკეთონ თუნდაც მსხვერპლებმა ამ შემთხვევაში და ჩვენ ყველა ერთად ვთქვით განათლებულ სამოქალაქო საზოგადოებას, რომელსაც შეიძლება დაეყრდნონ სახელმწიფო. თუ კი სადმე როდისმე რაიმე ფორმით ქალთა მიმართ ძალადობას ექნება ადგილი, როგორ უნდა მოიხსნენ, როგორ უნდა მოიქცე საზოგადოება და როგორ უნდა დაიცვან თუნდაც თავი. შეხვედრა კითხვა-პასუხის რეჟიმში წარიმართა მოწვეულმა სტუმრებმა, მოსწავლეებისა და პედაგოგების შეკითხვებს უპასუხეს. იმისათვის რომ პრევენცია მოხდეს შემდგომში ასეთი საკითხების, ძალიან კარგია და დროული ასეთი შეხვედრები. ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა, რომ დღეს ამ შეხვედრას ესწრებიან ჩვენი რაიონის საჯარო სკოლის უფროს კლასელები, რომლებიც ისმენენ საოცრად კარგ თემებს. ეს შეხვედრა ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო, რადგანაც გავეცანი ზოგადად ძალადობის შესახებ უფრო მეტ ინფორმაციას, გავიგე სხვადასხვა ქვეყნებზე სტატისტიკა ძალადობასთან დაკავშირებით. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, რადგანაც მოხდეს ძალადობის აღმოფხვრა და აღარ იყოს ძალადობასთან დაკავშირებით პრობლემები. ნარინჯისფერი კვირეული ბორჯომში დოკუმენტური ფილმის ჩვენებით დასრულდა, რომელიც ქალთა მიმართ ძალადობის აღმოფხვრას მიეძღვნა.